ჩეხური არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანი გაჭირვებაში, რომელსაც ტყიბულში არაერთი პროექტი აქვს განხორციელებული, ისევ აქტიურად მუშაობს საგრანტო პროექტების დაფინანსებაზე. მიმდინარე წელს ტყიბულში, სამტრედიასა და თერჯოლაში ჩამოყალიბდა მრჩეველთა საბჭოები, რომლის მთავარი მიზანი იყო მუნიციპალური სამოქმედო გეგმის შემუშავება. აღნიშნული გეგმის შესაბამისად გამოვლენილი იქნა ის პრობლემები და პრიორიტეტები, რომლებიც ადგილობრივ დონეზე ჩარევას საჭიროებს. სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებისაგან დაკომპლექტებული მრჩეველთა საბჭო პერიოდულად მართავს საჯარო შეხვედრებსა და დისკუსიებს სამოქმედო გეგმაში ცვლილებებისა და დამატებითი საკითხების შეტანის თაობაზე. აღნიშნული პრობლემების გათვალისწინებით შედგენილი პროექტები პინისა და ადგილობრივი თვითმმართველობის ერთობლივი ინიციატივით საგრანტო კონკურსის ფარგლებში დაფინანსდება. წელს ტყიბულში 18,000 ლარამდე ღირებულების პროექტები დაფინანსდა. მომავალი წლისათვის კი გეგმაშია ამ თანხის გაორმაგება. გადავხედეთ ჩვენ მათ სამუშაო გეგმას, ჩამოთვლილი არის მთელი რიგი პუნქტები და რა თქმა უნდა გამართა დამსწრე საზოგადოებასთან ერთად დებატები, რა შეიძლება კიდევ და კიდევ შეგვეტანა განსხვავებული აზრი, საიდანაც მე რა თქმა უნდა პროექტებზე ვიმუშავებდით და რაღაცა. ახლა მე როგორც ასეთი ახალგაზრდული სამსახურის წარმომადგენელი, უფრო მეტად ახალგაზრდობის კუთხით დავსვი რამოდენიმე მწვავე საკითხი. აგიარეს